Юстиции сахлебит и насарит да джавшнис. Караше ормот статьят аздемет мокалакес моим сахурнен джавшнис. Саджироеба юстиции сахлебши. Отстахут октомбер смоихсна да гамарт и вебули. Мом сахуребит пирвели ветрес. Отсият асамде мокалаке мисаргебла. Трест юстиции министр спирвел мамуат гилем тамарт решела шулмада. Юстиции сахлис ахмас рулебелма директорма. Отар чахуна шулмат алтубаса да кутаисис. Юстиции сахлеби мойна хулеста джавшнис караше сервиси смитодебис процесс гайцнен. Წინასწარი ჯავშნის მოხსნის გადაწყვეტილება სახელმწიფო სერვისების რაოდენობის ზრდასა და მოქალაქეების მხრიდან მომსახურების სწრაფად მიღების მოთხოვნას უკავშირდება. მოქალაქეებს უკვე აქვთ საშუალება თავად აირჩიონ ვიზიტისთვის სასურველი დრო. Რიგის მართვა COVID რეგულაციების გათვალისწინებით ხორციელდება, მათ შორის უზრუნველყოფილია გარე სივრცეში მოლოდინის რეჟიმიც. Მიმდინარე კვირიდან იუსტიციის სახლის ყველა ფილიალში მომსახურების მიღება შესაძლებელია წინასწარი ჯავშნის გარეშე. Ჩვენ ადგილზე გავეცანოთ სამუშაო პროცესს ქუთაისისა და წყალტუბოს იუსტიციის სახლებში. Ეს პროცესი მიმდინარეობს მშვიდად. Ამ კვირის დასაწყისიდან უკვე 50.000-ზე მეტ მომხმარებელს მომსახურეთ და რაც თავარია, COVID რეგულაციები არის სრულად დაცული.